ყველა ნორმალურ ქვეყანაში არჩევნები იმედის, ცვლილების და სამოქალაქო პასუხისმგებლობის დღეა. ჩვენთან არჩევნები შიშის, ძალადობის, გახლეჩვის და პოლიტიკური კრიზისის დასაწყისია. არც სახესუალაო, არც არაფერს. შენი დედა მოკამეში. როგორ ჩატარდა არჩევნები? ეს არის კითხვა, რომელიც ალბათ ყველა მოქალაქემ დაუსვა თავის თავს. სწორედ ამ კითხვაზე მინდა გიპასუხოთ, ოღონდ არა შეფასებებით, არამედ ფაქტებით, სქემებით, კონკრეტული პასუხისმგებელი პირებით. ჩვენთან არჩევნების გაყალბებას ერთი ეშმაკური თავისებურება აქვს. არ არსებობს ერთი მასიური და ადვილად შესამჩნევი გაყალბების მექანიზმი. ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა 13 მექანიზმი, სადაც მცირედი გაყალბებაც კი არსებითად ცვლის სურათს. სწორედ ამ 13 მექანიზმზე მინდა გესაუბროთ დღეს. პირველი, კარდაკარის სქემა. იმისთვის, რომ არჩევნების დღეს გაყალბება შეძლო, ბევრად უფრო ადრე უნდა დაიწყო მომზადება. კერძოდ უნდა მოამზადოს სიები მტარი სულებით. მტარსულებში იგულისხმება როგორც გარდაცვლილი ადამიანები, ასევე ემიგრანტები, გადაწერილი ადამიანები და ადამიანები, ვის პირადობასაც გაუვიდა ვადა. შესაბამისად, სუსი და კოორდინატორები, რომლებიც კარდაკარს ატარებენ, დეტალურად სწავლობენ მოქალაქეების და მათი ოჯახების პოლიტიკურ პოზიციას და საარჩევნო დღეს აგზავნიან სიას, სადაც დატოვებული ყავთ მომხრე ოჯახების მტარი სულები. მეორე, ყალბი რეგისტრაცია. ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა ისეთი საკანონმდებლო მეთოდი, რომელიც ქართული ოცნების მომხრეებს ადგილობრივი ინსპექტორის დახმარებით უადვილებს ნებისმიერ მისამართზე რეგისტრაციას. სწორედ აქედან ჩნდებიან ჩვენ სახლებში სრულიად უცხო ადამიანები. მესამე, ლამიზი ლუნო. იმისთვის, რომ რამდენჯერმე მისცე ხმა და შესაბამისად რამდენჯერმე შეხვიდე საარჩევნო უბანზე, უნდა წაიშალო მარკირება. მარკირების წაშლა ესეთი ადვილი არ არის, მაგრამ ქართულმა ოცნებამ მიაგნო ასეთ საშუალებას, ეს არის ლამიზი ლუნო. მეოთხე, სპეციალური სია. სპეციაში შედიან ადამიანები, რომლებიც ხმას აძლევენ იქ, სადაც არ არიან ჩაწერილები. მაგალითად, ციხეში, ყაზარმაში, საავადმყოფოში ან კოვიდ სასტუმროში. ასეთ შემთხვევაში ნებადართულია მხოლოდ პროპორციულად ხმის მიცემა. არ შეიძლება, რომ ხმა მისცე მაჟორიტარულ კანდიდატს, მაგრამ რა თქმა უნდა, ქართული ოცნების შემთხვევაში ისინი ხმას აძლევენ ორივე ბიულეტენზე. მაგალითად, ქსნის ციხეში ყველამ ჩაწერილმა და ჩაუწერილმა აბსოლუტურად ყველა ბიულეტენი გამოიყენა. მეხუთე, კომისიის წევრების ყალბი ხმები. ისევე როგორც სპეციებში, კომისიის წევრებსაც არ აქვთ უფლება, რომ შემოხაზონ მაჟორიტარული კანდიდატი. თუმცა ქართული ოცნების მომხრეების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მათ მაჟორიტარულ ბიულეტენსაც აძლევენ. წელს ამ კომისიის სპეციას დამლაგებლებიც დაემატნენ კოვიდის გამო. მეექვსე, გადასატანი ყუთებით მანიპულირება. ეს გავიჭეცე ყუთი გამო. აგენაცვალ. შევინახე? უნდა დაიგოს. გადასატან ყუთებს ხშირ შემთხვევაში ხმის მიცემის იძულებისთვის იყენებენ. სახლის პირობებში, სადაც ადვილია თავზე დაადგე ადამიანს, ფარულობის პრინციპი მარტივად ირღვევა. მეშვიდე, რუსული კარუსელი. ამ კარგად მოფიქრებული სქემის მიხედვით, ამომრჩეველი შედის საარჩევნო უბანზე, ოღონდ არა ხმის მისაცემად, არამედ ცარიელი და ბეჭედ დარტყმული ბიულეტენის გამოსატანად. ამ ბიულეტენს აბარებს შტაბნიკს, ის ხაზავს 41-ს და გადასცემს შემდეგ ამომრჩეველს უკვე 5-ში ჩასაგდებად. ასე იმდენჯერ, რამდენი ხმაც სჭირდება ქართულ ოცნებას. მერვე, ჩვეულებრივი კარუსელი. ამ სქემის მიხედვით ამომრჩეველი ერთი და იგივე უბანზე რამდენჯერმე აძლევს ხმას და ხელს აწერს სხვა ამომრჩეველის გრაფაში. ორჯერ შემოხაზეთ? სამჯერ. სწორედ აქ გამოიყენება პირველი კარდაკარის სქემა და ასევე ლამიზი ლუნო იმისთვის, რომ არ გამოჩნდეს მარკირება. მეცხრე, ბათილი ბიულეტენები. ოპოზიციური ხმების გასაუფლებლად ქართულ ოცნებას მოფიქრებული აქვს ბიულეტენების დაზიანების სხვადასხვა ფორმა. ხან არ აწერენ ხელს, ხან ბეჭედს არსვავენ, ხან სპეციალურად არასწორად ხევენ ბიულეტენს, რომ მერე ისინი გააბათილონ. მეათე, კოვიდ სპეცუბნები. კოვიდით ოცნებამ სათავისოდ გამოიყენა. კერძოდ, ოპოზიციური ამომრჩეველი კოვიდ-სიაში დასარეგისტრირებლად უამრავ ხელოვნურ ბარიერს აწყდებოდა. ამასთან ოცნებამ საკუთარი ამომრჩეველი მასიურად დაარეგისტრირა. შესაბამისად, 127 უბნიდან 112 ოცნებამ მოიგო, ანუ 88% უბნების, რაც საერთო სურათს სრულიად არ ასახავს. მე-11, მწვანე უბნები. იმისთვის, რომ უბანზე ბევრი მანიპულაცია და სქემები არ დაგჭირდეს, არსებობს ერთი მარტივი გზა: მოისყიდო ყველა კომისიის წევრი. ასეთ შემთხვევაში არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს და საბოლოოდ იწერება ის შედეგი, რაც ქართულ ოცნებას უნდა. მე-12, დაშინება და ძალადობა. ადმინისტრაციული რესურსის მხრიდან ტოტალური კონტროლი, კრიმინალური ელემენტების გამოყენება, სუსი და ღია ძალადობის ფაქტები ჩვენი არჩევნების განუყოფელი ნაწილი გახდა. მე-13, ოქმების ჩასწორება. ყველა ამ მეთოდის გამოყენების მიუხედავად, წელს ქართულ ოცნებას ოქმების ჩასწორება და ციფრების გადაკეთება მოუწია სასურველი შედეგის მისაღებად.
ამ ყველაფერს ყავს თავისი შემოქმედი და შემსრულებელი. წარმოგიდგენთ გიორგი ჯავახიშვილს. გიორგი ჯავახიშვილმა ცესკოში საკუთარი არაფორმალური ჯგუფი, კლანი შექმნა, რომლის მეშვეობითაც ქართული ოცნების და სუსის დავალებას ასრულებენ. არჩილ ანასაშვილი, იურისტი, ლევან მაისურაძე, ქართული ოცნების წევრი, ეკა ცაბაშვილი, საარჩევნო კომისიებთან ურთიერთობების დეპარტამენტი, მაია ზარიძე, საარჩევნო კომისიების მართვის განყოფილების უფროსი. არჩევნების დღეს ეს გამყალბებელთა ჯგუფი ცესკოში არ იმყოფება. იქ თამარ ჟვანია, რომლის მთავარი ფუნქციაა საზოგადოების ინფორმირება. ძალიან ხომ დავამთავრებინეთ ნუმიშვილის შორს. გიორგი ჯავახიშვილი არჩევნების დღეს ქართული ოცნების ოფისის ბოლო სართულზე იმყოფება. აქ ის ქართული ოცნების წევრებთან და სუსთან ერთად არჩევნების შავ მონიტორინგს ეწევა. ასევე არსებობს მეორე შენობა, სადაც ცესკოს არაფორმალური მმართველობა ამ შემადგენლობით იკრიბება. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ეს გაზის და ნავთობის კორპორაციაა. რას ნიშნავს შავი მონიტორინგი? უბნებიდან მონაცემები ქართული ოცნების ოფისში ჯავახიშვილთან იგზავნება, მოწმდება, კორექტირდება და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება მათი გაფორმება. სწორედ ეს არის ბალანსის ვერდასმის და შედეგების დაგვიანების ერთ-ერთი მიზეზი. რომ წარმოვიდგინოთ, ჩვეულებრივ ნორმალურ სიტუაციაში უბნებზე ხმების დათვლა სადღაც 3-4 საათი ჭირდება. ჩვენ შემთხვევაში კი ჩვენ ნახეთ, რომ უბნებზე დათვლა დილამდე სადღაც 10-12 საათი მიმდინარეობდა. ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი სხვადასხვა სისტემა დიდი თუ მცირე ერთი პრინციპით მუშაობს: აშოვნინე და აკონტროლე. წარმოგიდგენთ გიორგი ჯავახიშვილის ქონებრივ დეკლარაციას. 2019 წელს გიორგი ჯავახიშვილმა ზემოთ ხსენებულ ლევან მაისურაძესთან და ქართული ოცნების წევრ დიმიტრი ჯავახაძესთან ერთად გორში ნადარბაზევის ტბასთან 17 ჰექტარი მიწა შეიძინა. ჯავახიშვილმა ამ შენაძენში 91.200 ლარი გადაიხადა. გარდა ამისა, გიორგი ჯავახიშვილმა და მისმა მეუღლემ თამარ კაპანაძემ, რომელიც ასევე ცესკოშია დასაქმებული, სხვა უძრავი ქონება შეიძინეს. ჯამში ამან შეადგინა 279.000 ლარი და 63.000 დოლარი. იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნო, არც ალკო კომისიის წევრები უნდა დაივიწყო, რაც საკმაოდ დიდი ხარჯია ჩვენი ჯიბეებისთვის. კერძოდ, არსებობს ესეთი სიპი, საარჩევნო სისტემის განვითარების, რეფორმებისა და სწავლების ცენტრი, რომელიც გრანტებს გასცემს არასამთავრობო ორგანიზაციებზე. ოღონდ ხშირ შემთხვევაში ეს ფული ისევ საოლქო კომისიის წევრებთან მიდის. სხვათა შორის, ამ ორგანიზაციის გრანტი ქართული ოცნების ცნობილმა ექსპერტმა ვლადიმერ ბოჟაძემ მიიღო. 4 წლის განმავლობაში მან 370.770 ლარი დაიმსახურა. როგორც ჩანს, გრანტის მიღების ნიჭი მუდმივად ხელისუფლებასთან დაახლოებულ ჯგუფებს გააჩნიათ. მიუხედავად კორუფციული სქემებისა და მრავალფეროვანი გაყალბების მეთოდებისა, ქართულმა ოცნებამ უმრავლესობა მაინც ვერ აიღო. ჩვენთვის კი ამის ცოდნა მომავალი არჩევნების გაყალბების პრევენციაა.